შემდეგ 9 იმისის გავლის შემდეგ არქივების საერთაშორისო საბჭო თავის ოფიციალურ ვებგვერდზე ტვირთავს ხოლმე ინფორმაციას ამ როგორ ჩაიარა ამ დროს სოფლის სხვადასხვა ქვეყანაში. გარდა ამისა ძალიან საინტერესოა რომ წელს პირველად მოგვიდა ჩვენ ესეთი შემოთავაზება და არქივების საერთაშორისო საბჭოში გაჩნდა იდეა რომ შეექმნათ სპეციალური გვერდი სადაც აიტვირთებოდა თითო არქივიდან თითო დოკუმენტი. Da, este am gestan dacă aș fi reușit să o rezolv. Nu s-a dat așa să se zică de obriu obisat, este da interesat de lupire obisat, este arhiv obisat, este aerti, concret, uliș, cu atât am tristit și ce uli documente copilul, cu atât am gândit. Ce uli credeam, ce uli șerva, ce uli șerva, ce uli șerva, ce uli șerva, მოგეხსენებათ რომ 2013 წელს ვახუშტი ბატონიშვილის ისტორია და გეოგრაფია და რუკა მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხები შეიტანა იუნესკომ მანდენად ესეც ხაზს უსვამს რამდენი მნიშვნელობაა ეს დოკუმენტი ეხ აღიარა იუნესკომ რომ ეს დოკუმენტი არის მსოფლიო მნიშვნელობის და ჩვენ ამ რუკებიდან ერთ-ერთი შევარჩიეთ საქართველოს სრულიად საქართველოს რუკა და აქ ასატვირთა ამ სპეციალურ ვებგვერდზე გავაგზავნეთ წინა წლების გამოცდილებით ვიტყვი კარგად ფართოდ აღინიშნება ეს დღე და თვითონ არქივისტები ძალიან მონდომებული და მოწადინებულები არიან რომ თავისი ესე ვთქვათ ეს არ არის არქივისტის დღე ეს არის არქივის დღე და უფრო ხაზგასმულია ამ დღითის რამხელა მნიშვნელობა აქვს არქივებს და რაც ეხება თავად ეროვნული არქივის ჩვენი ეროვნული არქივის ურთიერთობებს საერთაშორისო ურთიერთობების კლუბის ხმობ ვიცი რომ ძალიან ბევრი ღონისძიებები ჩაატარეთ თუნდაც მთელი წლის განმავლობაში ეს გასულ წლებში ან თქვენი ხელმძღვანელი და მთელი თქვენი დეპარტამენტი ხართ აქტიურად ჩართული რომ გახვიდეთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ და გქონდეთ უფრო მეტი კონტაქტები და მეტი ურთიერთობა ამასთან დაკავშირებითაც შეიძლება რომ ბატონო მე გეტყვით რომ დაიწყებ იქიდან რომ არქივების საერთაშორისო საბჭო ეს ორგანიზაცია 1958 წელს შეიქმნა იუნესკოს მიერ შეიქმნა ეს ორგანიზაცია და 9 ივნისი სწორედ ის დღეა, როცა არქივების საერთაშორისო საბჭო ჩამოყალიბდა. და თარადამ საბჭოს კონგრესზე, როგორც უკვე ვთქვი, 2004 წლიდან დაწესდა 9 ივნისი არქივების საერთაშორისო დღე. ჩვენ ამ ორგანიზაციის წევრი ვართ რამდენიმე წელია საქართველოს ეროვნული არქივი და ეს ორგანიზაცია გვაძლევს ძალიან კარგ საშუალებას იმართება ყოველწლიური შეხვედრები, რომ ჩვენ ამ შეხვედრებზე ჩვენ კოლეგებს გავეცნოთ, მათთან დავამყაროთ კონტაქტები, გავაფორმოთ მემორანდუმები, გავცვალოთ დოკუმენტები, ჩავატაროთ ერთობლივი ღონისძიებები და ამ საშუალებას ჩვენ ძალიან კარგად ვიყენებთ საქართველოს ეროვნული არქივი. ჩვენ არამხოლოდ მემორანდუმები გვაქვს გვაფორმებული, უკვე ამას ძალიან კარგად, ანუ მემორანდუმის გათვალისწინებულ პუნქტებს ჩვენ ძალიან კარგად ვიყენებთ, მაგალითად, ცვლით დოკუმენტებს ძალიან აქტიურად. ანუ ჩვენგანაც მიაქვს რასაკვირველია კოლეგებს და საქართველოს ეროვნული არქივი ძალიან მდიდარია იმ დოკუმენტებით, რომელიც უცხო ქვეყნებს შეეხება. თითქმის არ არსებობს დედამიწაზე ქვეყანა, რომელსაც ჩვენ არ ქონდეს გარკვეული მასალა. ეს ფოტო იქნება თუ ამდენ მოქმილი არის ეს გასწრთი სისტემა და რამდენი ჩართული არიან ოღონდ თუნდაც აი დავამატებდი რაკმის კითხვას როგორ ხდება მაგალითად მასალის მოძიება ანუ როგორ ვიგებთ რომ იქ არის ქართული რაღაც გარკვეული დოკუმენტი დიდი მნიშვნელობის თუნდაც ამაში ჩვენი კოლეგები გვეხმარებიან ისინი გვაწერენ ინფორმაციას რა მასალა ასევე ჩვენ გვაქხომე გარკვეული ინფორმაციები ამა თუ არქივში დაცულ დოკუმენტთან დაკავშირებით ერთი რაც მინდა თქვა რომ ზოგადად საქართველოს როგორც საძიებელი სიტყვა ესე თქვა საარქივო კუთხით რომ მივიდეთ ამ ყველაფერს საძიებელი სიტყვა ბევრ ქვეყანაში არ არსებობდა მაგალითად იტალიაში ცოტა გაჭირდა ამ დოკუმენტების მოძიება იმიტომ რომ კატალოგებში უნდა იყოს გამოტანილი სიტყვა რომლის მიხედვითაც შემდეგ ნუსხას გავაკეთებ დოკუმენტებს ეს ყველა არქივში ასეა და სხვა ზოგადად არქივებშიც რასაკვირველია ასეა კომუნისტების პერიოდში იქ იყო მხოლოდ საბჭოთა კავშირი ესე მოიხსენიებოდით. შესაბამისად ცოტა რთულია ამისი მოძიება, მაგრამ ჩვენ ჩვენი კოლეგებიც გვეხმარებიან, ჩვენც გვაქვს გარკვეული ინფორმაციები სად რა ინახება მასალები. ისეთ მასალებს კი ბატონო. აი მაგალითად თუ ვიცით რომ ვთქვათ ტყვე ჩავარდა მეორე მსოფლიო ომის დროს ფინეთში, ვეძებთ ფინეთში ამ მასალას. ანუ ამას ისტორიული და ეს ფონი ეხმარება. რასაკვირველია, თუ ვიცით ვთქვათ რომელიღაც ხელნაწერი რომელ ქვეყანაში ნახეს ბოლოს, იმ ქვეყნის საცავებში ვეძებთ ამ ხელნაწერს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენს გვაქვს რასაკვირველია ინფორმაცია, თუმცა დიდ დახმარებას გვიწევენ არქივები და გარდა ამისა, არსებობს საძიებო კატალოგები. მათ შექმნილი აქვთ ეს კატალოგები საქართველოს ეროვნული არქივის ასევე მუშაობს ICA სტანდარტებით შექმნილ კატალოგებზე. ჩვენ
ორმილიონზე მეტი წერილობითი დოკუმენტი გვაქვს უკვე დასკანერებული და საძიებელში შედის ეს ნელ-ნელა, ანოტირება უკეთდება და ასე რომ ჩვენც გადავდივართ იმ სტანდარტებზე, რომელიც არქივების საერთაშორისო საბჭოს აქვს ჩამოყალიბებული. ანუ ერთი მხრივ ეს საერთაშორისო ურთიერთობები ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ დოკუმენტების ასლები გავცვალოთ და მეორე მხრივ საერთაშორისო სტანდარტებს მიუსადაგოთ საქართველოს ეროვნული არქივის მუშაობას, რომ ჩვენთვისაც და საერთაშორისო საზოგადოებრივობისთვისაც საქართველოს ეროვნულ არქივში დოკუმენტების მოძიება. დიახ, აი სწორედ ეს მინდოდა და საუბრის ეს განკუთვნილად ეს ხდება მასალის მოძიება, ხდება ასლის გაცვლა, ხო? ანუ დედანი რჩება არქივში, სადაც არის დაცული, როგორც წესი. გასაკვირველია. არც ჩვენს არცეთი არქივი, არცეთი მუზეუმი თავდაპირველად არ გადასცემს არავის. ეს არის დაუწერელი კანონი, ესე თქვა. და ბევრ ქვეყანაში დაწერილი კანონი, ესე მათ შორის ჩვენთანაც. ეს პრეცედენტები ხომ არსებობს რამდენიმე თუ არ გვაქვს. იცით რა, არ ძალიან დიდი გამონაკლისები არსებობს ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი გამონაკლისები არსებობს და მე არ მგონია რომ ბოლო წლებში ესეთი რამ ხდებოდეს. ჩვენთან იცლება ასლები, რასაკვირველია, ეს არის დასკანერებული და მაღალი ხარისხის ასლები და ჩვენ გადმოგვეცემა ეს დოკუმენტები მისი გამოყენების უფლებით. ანუ ჩვენს მოქალაქეებს შეუძლიათ მოგზავნენ საქართველოს ეროვნულ არქივში და გაეცნონ თავისუფლად იმ დოკუმენტებს, ისევე თავისუფლად, როგორც ჩვენთან დაცულ, ისტორიულად ჩვენთან დაცულ დოკუმენტებს. შეიძლება გამოვაქვეყნოთ. კი ბატონო, ჩვენ ნაწილი გამოქვეყნებული გვაქვს კიდეც სოციალური ქსელების თუ ჩვენი ვებგორდის მეშვეობით თუ თქვათ ჟურნალისტების სიუჟეტების მეშვეობით. ასე რომ ეს დოკუმენტები, რომელიც ჩვენთან არის გადმოცემული საზღარგარეთის არქივებიდან, თავისუფალია მისი თათვალიერება და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მისი ნახვა და ასლის აღებაც რასაკვირველია. ეს ძალიან კარგი ხარისხის ასლია. რასაკვირველია, ჩვენთან დედნებს ვერ არც ჩვენ არ გადავცემთ, რა თქმა უნდა, დედნებს ჩვენ ძალიან კარგად ვფრთხილდებით ჩვენ დედნებს და ჩვენც ასლებს ვაწანთ ჩვენ უცხოელ კოლეგებს. მოკლედ გიულოცავთ კიდევ ერთხელ არქივის საერთაშორისო დღეს თქვენ და მთელს თქვენს კოლექტივს ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ რო და ჩვენთან მოგზავნეთ. თქვენ მადლობა რომ მოგვიწვიეთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გემშვიდობებით და სანამ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ რამდენიმე წუთში ვბრუნდებით ახალი თემით და ახალი პროფესიით. აი ეს პროფესია, წიგნი რომელიც იაკომიტა წარადგინა. და ვერ დავასრულე, კარგად ირეკვირი რომ მე თქვა ჩვენი ერთგული ტელემაყურებლისთვის რომ ისე ჯერ კიდევ არ გაუკეთებია არჩევანი თუ რომელ პროფესიაში უნდა რომ განაგრძო საქმიანობა და არ გაუკეთებია პროფესიული კუთხი და არ გადაუწყვეტია დამრჩა პროფესია უნდა ერთი. ძალიან საინტერესო საუბარი გველის, ასე რომ უნდა დაგველოდოთ, იმიტომ რომ წარმოადგენთ ციგს და ასევე ვებგვერდს, რომლის საშუალებითაც შეგიძლიათ შეხვიდეთ, გააკეთოთ ტესტი და შეიძლება ფიქრობდეთ, რომ რომელიღაც პროფესიით გინდათ წასვლა და მიმართულებით მუშაობა და კარიერის აწყობა, თუმცა მიხვდეთ, რომ სულ სხვა მიმართულება აღმოჩნდეს და მოკლედ ძალიან ბევრი საინტერესო საუბარი გველის, ასე რომ უნდა დაგველოდოთ რამდენიმე ციგს. და არა მარტო აბიტურიენტები, არამედ მშობლებსაც ვთხოვთ, რომ მოგალათნენ ტელეეკრანებთან, გვიყურონ, იმიტომ რომ მათთვისაც ძალიან საინტერესო თემებია. შევეხებით, დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ბრუნდებით.